მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩემი სახელი ანიქსო და დღევანდელ ვიდეოში მე ვითამაშებ ისევ Minecraft Hardcore-ს. ჩემი თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოვიწვევთ და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ახლა კი დავიწყოთ. წინა ვიდეოში ვინც არ იცით, მას მგონი გავაკეთე დაიმონდის წერაქვი, ვიპოვე 5 დაიმონდი და ეხლა სულ ახლა დამრჩა 2 დაიმონდი. ხო. კიდე მოვითვინიერე ცხენი, რომელიც სახელი ჯერ არ დამერქმევია და კიდე მოვითვინიერე ცუგო, რომელსაც სახელი ჯერ არ მომიფიქრებია. და დღევანდელ ვიდეოში მედია რამეს დავარქმევ. კარგი, რა უნდა გავაკეთო დღევანდელ ვიდეოში? დღევანდელ ვიდეოში მე უნდა დავაგდო Fortune 3. ამას რა ენჩანტი აქვს? ამას ენჩანტი არ აქვს, ორი წუთი მაიცათ. და ეხლა უნდა მოვემზადო. ხო, ის მინდა ცხვრების ფერმასაც მინდა გადავხედო, იმიტომ რომ ლოგინი მჭირდება სასწრაფოდ, იმიტომ რომ ისმა გასამრავლელები ვილიჯერები. გავასუფთავოთ ინვენტორი, ესენი არ გვინდა. ხო, მოდი ჩემ ცუგოს, ჩვენ იმას ვაჭამოთ ცუგოს საჭმელი. ხო და მაიცათ, აი ესენი. აბა მოცემ. შუმა გვაღამდა ამასობაში და დავიძინე. სოფელი, რომელიც წინა ვიდეოში ვერ გავანათე, რადგან სხვა საქმეები მქონდა რა. ეხლა აქ უნდა გამოვწვა აი ეს 20 ძროხის ხორცი და დანარჩენი ერთი თაღი რაც მაქვს უნდა გავაკეთო იმის თორჩები რა. კარგით, ეხლა გავაკეთოთ თორჩები. არა, აი ორი სტაკი უეჭველი უნდა გვიყოს, კაით. წავიდეთ. დავე გავანათოთ. შა მოვრჩი რა, მე მგონი განათებულია. კაი, ეხლა მივხედოთ სხვა საქმეებს და ეს მაქვს ერთი ლაქტერნი რა და ეხლა დავიწყოთ და იმის Fortune 3-ის დაგდება რა. მოკლედ მეგობრებო, აი ეს ჯიგარი სწავლობს რა. გავარკვიე. და ვნახო დაისწავლა. აი, შენ დამელოდე აქ. და მალე მოვალ. აგე რა ეს ლაქტერნი და მივიტანოთ იმასთან. ხო და მეგობრებო, ახლა რაღაც ცოტა წვალება მოგვიწევს, ხო და Fortune 3-ს როგორც კი დავაგდებთ, ჩაგერთვებით. მეგობრებო, Fortune 3 არა, მაგრამ Fortune 2 ამოვაგდეთ 8 ემერალდად. ხო და ეხა ორი ცალი უნდა ვიყიდოთ, ინვილი სახლში მაქვს, ხო და Fortune-ს რო გადააბა, მივიღებთ მეგობრებო Fortune 3-ს. და ახლა კი გვინდა კიდე ერთი უმუშევარი ვილიჯერი, შენ იყავი აქ, გარეთ არ გახვიდე. აი ესე, მოვალ შენთან. ეხლა მინდა კიდე ეს მეისრეს იმას რო აძლევს რა. პროფესიას და იმას უნდა, რა ქვია, ორი ცალი ფლინტი, მე მგონი. თუ, არ მახსოვს, მასთან ნახავრეები უნდა. ხო და ვეცდები რომ დღეს ცოტა რამოდენიმე დაიმონდები ვიპოვო, მეგობრებო. და ამით ბევრი ლაიქები როგორ უნდა მოაგროვოს რა, Fortune 2 დამიგდო ძალიან მარტივად. ჯერ აჩივმენტი არა მაქვს იმის აღებული, ოკეი. კაი, ეხლა გრეველი უნდა ვიპოვო მე. გრეველი წყალთან იქნება აქ სადმე. და მალე ვიპოვოთ. ნიჩაბი არ მაქვს, მაგრამ არა უშავს, ხელით მოვტეხავ და ვიპოვე უკვე გრეველი, ორი ცალია ზუსტად. ორი ცალი ბევრია, მაგრამ ავიღებ და ვაი დამიგდე ორი ცალი ფლინტი უნდა, როგორც ვიცი, მახსოვს. მივდი რა დამიგდე ეხლა ნუ მაწვალე. ერთი ცალი გვაქვს მეგობრებო უკვე. ამ თერთმეტს ასე დავალაგებ. ხო და მოვტეხავ ესე ძნელად რა, იმიტომ რომ დამეზარა გაკეთება და ეს ფლინტი მაქვს. და ეხლა ჭირდება მაგას ხე, რომელიც არა მაქვს, ხო, ინვენტორში არა მაქვს. გოცე მოვტეხავ. აი ეხლა ჩვენ ვიპოვოთ ისა უმუშევარი ვილეჯი, რადგან მივცე პროფესია, აქ დადიოდა ეხლა აი დადიოდნენ ორი უმუშევარი ვილეჯერი, უცებ მივცეთ პროფესია, რადგან ისწავლოს მეისრეობა. ისწავლე მალე. აი ამან ისწავლა. ჯოხებს ხო ყიდი? კი, ჯოხებს ყიდის და ახლა კი მეგობრებო დავიწყოთ ხეების მოჩეხვა, რადგან მერე გავაკეთო ჯოხები და ახლა კი წავიდეთ და როგორც კი ერთ სტაკს მოვიპოვებ, დაგიბრუნდებით მეგობრებო. ერთი სტაკი ავაგროვე უკვე და ახლა წავიდეთ იმას ვქნათ. იცი გაკეთება მინდა რა მოვიძდა. დედა კიდე ამ გოლემს დავარტყი. კაი, წავედით სახლში და ჯოხები უნდა გამეკეთებინა და 16 ემერალდი მინდა. რაღაცა. აი და მეგობრებო, ვის ხენს გაგონებთ? აი თუ მივხვდით მეგობრებო, ვის ხენს გაგონებთ? დამიწერეთ აუცილებლად კომენტარებში და აი მაგიტო ვიყვან ამ ცხენს რა, მომეწონა ძალიან და თუ მიხვდით დააპაუზეთ ვიდეო, ჩასქროლეთ ქვემოთ და კომენტარებში დამიწერეთ ვის ხენს გაგონებთ ეს მითხარით აბა. მოდი შენგან უნდა მიყიდო fortune ისა. აუ, წიგნი უნდა ამას, აუ ჩემი აი. Sugar cane-ები არა მაქვს? მახსოვს რომ სადღაც ჩავდევი. ცუდია, ტყავი მაქვს, მაგრამ მაინც უცებ ავიღებ კი არა და ეგ რა sugar cane-ები ფერმიდან რატო ავიღო ჯერ გაზრდილი არც არიან. აუ ხო მეგობრებო, იმის გაკეთება კიდე მინდა. დედა იმის გაკეთება ზომბების მრავს, იმიტომ რომ ის მაქვს ნაპოვნი. ისა სპაუნერი რა ზომბების. ხო და რომელიმე ვიდეოში, ოღონდ დღევანდელ ვიდეოში ვერა, რომელიმე ვიდეოში გავაკეთებ ზომბების ფერმას. აი, აუ აქედან შესასვლელი მაგას აკეთებელი ყავს, აი ხა მეზარება რა. აი ხა. ოი. ეს მენდინგია. აი აგერა, მოდი აქ, აქ უნდა მეკარგე. შო. მომილოცოთ მეგობრებო, Fortune 3 მაქვს უკვე. ჩვენი ენვილიც აგერ არის, უცებ გადავაბათ. და Fortune 3. ეხლა უკვე ჩვენ Diamond-ის წერაქვი, Fortune 3 და Fortune 3-ის წერაქვი გვაქვს მეგობრებო უკვე და ეხლა ჩავიდეთ cave-ში. ჯერ მოვემზადოთ ჩასასვლელად, გავისუფლოთ ინვენტორი, რამე რუმე, საჭმელი შეიწვებოდა 20 ცალი, ხო და შენ მაცა გაჭმევ. კაი, იმედია სადმე იმასაც ვიპოვი. Mine shafts, რომ ვიპოვო name tag-ი და ჩემს როგორც დავაწერო სახელი რა. ესე. ქვალები მაინც წავიღოთ, ხეები წავიღოთ, რკინა წავიღოთ. რა იცი რაში დამჭირდება, ესე ჯოხი გვინდა, რკინა გვინდა, ქვალები გვინდა, წყალი გვინდა, საჭმელი გვაქვს, მაგრამ მაინც წავიღებ ამას, თუ რამე და იქ გამოვწვავ. ვსო, მზად ვარ. მოკლედ ჩემო ცუგო, უნდა ჩავიდე ეხა გამოქვაბულში. ხო და ჭკვიანად იყავი, მთელ სოფელს შენ განდობ, არავინ არ მოვიდეს და პიჯრებთ მოვიდნენ, გაიქეცი, ხო იცი გიპოვი. ხო და დროებით. აი წავედი. წავედი და იმედია არ მოვკვდე. აუ, ფარი, ჯერ ცოცხალია, კაი, წავედით. სოფლელებო, ნახვამდის, თუ რამე და გაიქეცით, ახალ სოფელს ვიპოვი. ამას მინდა დავარქვა მეგობრებო ფორესტი. Forest Forest, შენი ახალი სახელი გაქვს რა? თუ რამე რეიდი მეიდი მოხდა, გაიქეცი, ხო და გიპოვი. აი, კაი, წავედი. ცალია ხა. მოკლედ, აქ არის რაღაც პატარა ქეივები, ჯერ ამ ქეივში ჩავიდეთ, აქ რო არის რაღაც ქეივი. მედია გაგრძელება ექნება, რაღაც დიდ გამოკაბულამდე. მოკლედ მე ვიცი რა გავაკეთო. ეს ჩავთხი რა ქვემოთ. ხო და სადმე დაიმონდი შემხვდება რა. აუ, სკელეტონები. აი ესე ფრთხილად ჩავიდეთ. დაიმონდები, მეგობრებო. ჩვენი პირველი დაიმონდი. მე მას დააგდო რამდენი? მას დააგდო ერთი ცალი და აქ ვიპოვე ეხლა ლავა და იქით არის წასასვლელი. მამეტ, ამას დავასხამ. და ესე გადავალ. რო არ ვიწვალო. მოკლედ, ეს ადგილი სადაც გავიარე 700 ჯერ მეგობრებო და ეს ვერ შევამჩნიე. და დააგდო ერთი ცალი. ნუ რამდენი ხანია დავდივარ მოკლედ და 8 ცალის მეტი არ მიპოვია. მოკლედ მეგობრებო, დღეის უსურვეს იყო. არ დაგაბზუნოთ დალაიქებ, არხის გამოწერა, ზერის გააქტიურება და ახლა კი დროებით, იმიტომ რომ უკვე ვერ ვახერხებ, 10 დაიმონდის მეტი ვერ ვნახე და ახლა კი ნახვამდის.